საქართველოში სიგარეტის ფასი 15 ლარიდან დაიწყება ეს განცხადება საქართველოს ფინანსთა მინისტრს ეკუთვნის. იგი ფასის ზრდის მიზეზად იმას ასახელებს, რომ ევროკავშირსა და საქართველოში ფასები თანაბარი უნდა იყოს. მინისტრის ეს განცხადება გორში მოქალაქეებმა შეაფასეს. მათი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით ძირითადად ერთმანეთისაგან განსხვავდება, თუმცა ისინი თანხმდებიან, რომ ევროკავშირსა და საქართველოს შორის სოციალური მდგომარეობა და ეკონომიკური ერთმანეთისაგან მკვეთრად განსხვავდება, ამიტომ წევლები ვერ შეძლებენ იმ საფასურის გადახდას, რომელსაც მინისტრი აანონსებს. ვიცი რა მომატება უნდა, რომ ყოველდღე იმატებს სიგარეტს და ეხლა თვითონიც მოუმატეს. ავდგეთ მომდავთეს. შეძლებენ თუ არა წევლები ისე ყიდვას? ვისაც აქვს ისინი შეძლებენ და ვისაც არ აქვს ისინი რაღაცას გაახერხებენ. უსამართლობა. ხალხი უმუშავარია და როგორ უნდა გაუწოდოთ? ზოგი მილიონერია, ზოგი მილიარდერია, ვინ გაუწოდოთ? ვერ არის. მოუმატო რამდენიც უნდა. სადან დინ მოუმატე? ძალიან კარგი, მივესალმები. რა ხრი? რა ხრი? წევლები ნაკლები იქნება და ხალხიც აღარ დაავადდება. აი უნდა დამევეროკავშირის განაზიერება. ისინი 10 თავით მაგალებიან ჩვენ და ისინი ყოველთვის გამოგვიყენებენ. პრომატი უნდა გახდეს. იმიტომ რომ გადაეჩვებიან. ზოგსა პურის ფული არ აქვს და როგორ მაახერხებენ რომ იმათა სიგარეტიც იყიდონ. ევროკავშირი იქა სუსხანაირი ცხოვრება აქვს, კიდე სუსხანაირი აქვს, დასაქმება არ არის არაფერი და რითი უნდა ისახნას იყიდოს. ძალიან ძვირია, სიმძვირეა. შეგახსენებთ, რომ ევროკავშირში სიგარეტის ფასები 5 ევროდან იწყება, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოში სიგარეტი საშუალოდ 15 ლარი ეღირება.